მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გახლავარ ჩალვარამიშვილი აგერ არიან ჩემი ძმები და მეგობრები და იწყებთ კონსერვატორიას გადაცემას, რომელსაც ზოგიერთ თქვენგან ელოდება, რახან გვიყურებთ ელოდებით და რომელსაც აქვს ცდელობა გარკვეული ანალიზი ჩაატაროს მიმდინარე მოვლენებისა და პროგნოზებით თქვას სამომავლო. ჩვენ დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემა. მაკდონალდსი გახდა ინსპირაცია ამ თემისა. იცით რომ იქ ჰეპი მუში ჩადეს წიგნი, პატარა წიგნაკი ბავშვებისთვის, სადაც ელტონ ჯონის ისტორია მოთხრობილი და იქ ერთ-ერთმა პასაჟმა საზოგადოების ნაწილი საპატრიარქო მათ შორის აღაშფოთა. ეს წიგნები არის, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის განკუთვნილი. წიგნში აი ამ მოთხრობაში, ერთ-ერთ ნოველაში თუ მოთხრობაში წერია ელტონ ჯონის ისტორია, აღწერილია და ნათქვამია, რომ ელტონ ჯონი დაქორწინდა მამაკაცზე და ჰყავს შვილი და ერთ-ერთი ეპიზოდია, რა თქმა უნდა, ელტონ ჯონის ცხოვრების, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ელტონ ჯონი გაცილებით უფრო დიდი მოვლენაა, ვიდრე კონკრეტულად მისი ჰომოსექსუალობა. ეს თავში არავის არ მოუვიდეს აზრად, რომ ჩვენ ეს გონია, რომ მთავარი პრობლემა მისი სექსუალური ორიენტაცია, რა თქმა უნდა, არა. მაგრამ წიგნი არის ბავშვებისთვის განკუთვნილი, ბავშვებმა ანუ ამ წიგნით გაიგებენ, რომ არსებობს ესეთი ოჯახებიც და მათთვის ხელსაყრელ გარემოში, სასიამოვნო გარემოში მიეწოდება ეს წიგნი. ეს პრობლემა აღმოჩნდა ძალიან ბევრი ადამიანისთვის საქართველოში. ჭყონიას გინდ შვილის, გინდ მამის პასუხი იყო, რომ თქვენ გოიმები ხართ და ვერ ხვდები და ჩვენ სვეცკები ვართ და ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი. რითაც თანამედროვე ქართველი ეგრეთ წოდებული ლიბერალებს, თუმცა თემურა ჭყონია საიდან არის ლიბერალი, როდის გახდა ლიბერალი, ლიმანადნიჯო ლიბერალი, წვენების დირექტორი იყო ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, წითელი დირექტორი როდის გახდა ლიბერალი, ლიბერალიზმის მედროშე, ერთ საკე საკითხი, მაგრამ ნუ მაგას საკე განხილავთ რა. დავიწყოთ ამ საკითხის განხილვა, როგორც ზოგადი ტენდენციის, სოფლიო ტენდენციისა, აი ტრადიციულ კულტურებში ასე შეჭრის და აი ამ ეგრეთ წოდებული ახლად გაჩენილი გამოლიბერალებული ტიპების პასუხისა, რომ ეს არის შეცკობა, თქვენ ხართ გოიმები. უკვე რა სიტყვია ამ ტენდენციაზე ქართულ ჭრილში, საქართველოს ჭრილში. ეს არამარტო საქართველოს ჭრილში, ზოგადად სექსუალობა როგორც ასეთი არ არის მარტივი საკითხი მითქმის ბავშვის განვითარებაში. იმიტომ რომ ბავშვის განვითარებასაც რამოდენიმე ეტაპი. Ну დაახლოებით სექსუალობა ბავშვს ეწყობა 12 წლის ასაკიდან. ტოლვა და მისი ჰორმონალური განვითარებაც ამ პერიოდიდან იწყება. მაგრამ ფსიქოლოგიურად რაც შეეხება, მისი ცხოვრება იყოფა რამოდენიმე ნაწილად. არის საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი, მაგას ამას უწოდებენ რომანტიზმის პერიოდს, სადაც აი ეს მოკლედ გარდასვლა, ფსიქიკის გარდასვლა ამ რომანტიზმიდან სექსუალობამდე და სადაც ჭარბი სექსუალობა შემოდის. შემოდის ესეთი ჭარბი სექსუალობა გარდატეხის ახასაკის უკვე ბოლო პერიოდში შემოდის ეს ჭარბი სექსუალობა, მაგრამ იმის თქმა მინდა რომ ეს გარდასვლა ყველა ფსიქოლოგი ყველა საუბრობს იმაზე რომ უნდა იყოს ძალიან გერბილი და ძალიან ესეთი მოქნილი, იმიტომ რომ ყველა პატარა რაღაცამაც შეიძლება ძალიან დიდი ტრავმა მიაყენოს ბავშვს. ჩვენთან უბრალოდ მოხდა ისე, ეს კულტურებიდან გავიტანოთ და უბრალოდ აი ფსიქოლოგიაზე ვთქვათ. ჩვენთან მოხდა ისე, რომ ძალიან ჭარბად რატომღაც შემოდის აი სექსუალობის საკითხები, საკმაოდ მცირე წლოვან ასაკის ბავშვებთან. ეხლა მე დამყავს ჩემი შვილი მაკდონალდში ყველას და ნუ ჩემი შვილი 7 წლის არის. იქ ითხოვით. იქ ჰეპი მილი მოყვება ეს წიგნი მათ შორის. ნუ ასაკობრივი ის რომ არა, ეს ერთი პრობლემა არის, ასაკობრივი რაღაც ცენზირომ არა, ეს ერთი პრობლემა. მეორე პრობლემა არის, რა საჭირო არის იქ სექსუალობის საკითხების ამხელა და ესე წარმოჩენა. თუნდაც ელტონ ჯონის შემოქმედებაში. კი ბატონო. და მის შემოქმედებაზე საუბრისას. და მეცაც ვეტყვი, თუნდაც ჰეტეროსექსუალური ის იყო. თუნდაც, ხო? რატომ არის ეს ესე იგი ბავშთა საკითხებში შემოსატანი ეს სექსუალობის საკითხი? არსებობს კი იყო საუბარი, რომ რაღაც თეორი ევროპულ ქვეყნებში არის საუბარი იმაზე, რომ უნდა იყოს თუ არა სკოლაში სექსუალობის გაკვეთილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ასაკს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მე 5 წელი, არა 6 წელი ვიმუშავე სკოლაში.
და იქ ძალიან კარგად ჩანს ფსიქოლოგიურად. როდესაც ისტორიის მასწავლებელი. ისტორიის მასწავლებელი ვიყავი 8 მერვე კლასში, კლასი უნდა იყოს წესით და ეგრე არის ხოლმე ყველაზე მცირე მასალა, იმიტომ რომ ჰორმონალური გარდაქმნები ესე ვთქვათ. არის ყველაზე ესეთი ყველაზე ესეთი რთული პერიოდი იქნება მერვე კლასი მოკლედ. Da ayam am periyodshi qolaze iseti pakizia psikik qolaze pakizia es psikika da rat sheileba rekomendatsiebi aris khomi ak rom tvali dakhujo ragatseebze rom es bashu vera kontrolobs akutar taws da ase shemdeg da ase shemdeg da es gardasla moxtes es ragasna umkivneulo umkivneulo chveten am shemtkhovashi ra khteba chvenda rato khteba es ekha minda gadavidet temaze rato khteba da mere gavagzlot saubar მე მაგალითად თემურ ჭონიამ ხო იცი ძალიან კარგად რომ ეს არის არ არის მასობრივად პოპულარული თემა. ამბობს მაგდონალდსი გაყიდვები არ დაეცავდა. რა თქმა უნდა არ დაეცემა ესე უცებ. მაგრამ თავისთავად მის იმიჯს, მისი კომპანიის იმიჯს, ხო? მის იმიჯს ხო აზიანებს ახლა. მოდი პირდაპირ ვთქვა, აი რა, რატო გახდა თემურ ჭონია ლიბერალური ღირებულებების მებაილახთ? აი რა ფეხებზე არ კიდია, ხა ტიპი არის ჩვეულებრივი დელეცი, ხო? ფულს აკეთებს და ღმერთმა მისცა თუ სწორად აკეთებს და გადასახადებს თუ იხდის და რა თუნდა ერის განათლებაზე ზრუნავს, აი რა შეჭirdება, ხვდები მაგას მოყვა. არა, ეგ ძალიან მარტივი რაღაცა არის, რადგან ჩვენი საზოგადოება საკმაოდ დინაწილი არის აი ამ ტრენდებში, ტრენდებზე აყოლილი და პრინციპში აი გლობალიზებული არის საზოგადოების გასაკუთრებით დედაქალაქის რაღაცა. ცენტრი აქ მან უნდა მოიპოვოს რაღაცა. რა თუნდა მან მაგნატი პრესტიჟის ნიშნების მოპოვება სდილობს. შოულობ, მე გიჭირდება შენ მე ყიდო პრესტიჟი. ხალხში არა. ხალხში არა, ამ წრეებში უნდა. მაგრამ ზანკარად ისრის რომ ხალხი ეს ვერ მოიპოვებს. ხო. ას უნდა ლიბერალურ წრეებში. აი, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. რატო არის საჭირო თემურა ჭონისნაირ კონფორმისტულ ადამიანს? იტო ბიზნესმენი აპრიორი შეიძლება კონფორმისტული უფრო იყოს ვიდრე პროტესტანტი. თან ვიცით მისი ცხოვრების გზა და ვიცით მისი ბიზნესის კეთების წესი. არანაირი პრობლემა მიშასთან ამას არასოდეს არ ქონია. ეშინოდა. ედიკასთან ქონდა? ედიკასთან არ ქონდა. რა ედიკამ შეატყაპუნები და თურქული კრედიტი 50 მილიონი. საკაიფოთ წაისვა იმას. ბუტერბროდზე ხო და კაი, რაც იყო იყო, დაუშვათ. ეხლა მოდი მართლა ამერიკელი მილიონერების და მილიარდერების პირველ მილიონს რომ მივყვეთ, იქ უარესები აღმოჩნდება, მაგრამ კაი, დავანებოთ ამას და. ამისტია გამოაცხადოთ ჩვენში. მაგრამ მე ეხლა აი LGBT საზოგადოების სხვადასხვა ჯურის ლიბერალის, რომელიც ჩვენი საზოგადოების ძალიან მცირე ნაწილია და ამის ხარჯზე ეკლესიასთან დაპირისპირება რა შეაწყობს? Ну, აი ეს არის მე ესე ვიტყოდი ერთგვარად საერთოდ ლიბერალიზმს და ამ ლიბერალურ სიმბოლურ ნიშნებს ვინ იზიდავს, ხო? უბრალოდ ვის იზიდავს? ეს არის ანუ იზიდავს ხშირად ისეთ ადამიანებს, რომლებსაც უნდათ გადაფარონ საკუთარი გოიმობა, ესე ძალიან მარტივად რო ვთქვა. აუ უნდათ თვითდამკვიდრების ნაკლოვანება აქვთ იმ კონკრეტულ საზოგადოებაში, გამომდინარე უმრავლესობის რაღაცა ნორმებისა და ამას უნდა რომ ასე ვთქვა ეს ეს შეავსოს. სხვა ბიზნესმენის მახსენდება ხო, არ ვიცი. ხო, ხო და აი ამას ამახსნება და ნუ ეს არის მე ტრენდულობა, ხო, მეორე რაც მოკრი მახსენა, ნუ ტრენდია რომ აი ეს და აი ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ რომ ეს ტრენდი რაღაც ხელწამოსაკრავი, იმიტომ რომ ეს მემარცხენე ლიბერალური იდეოლოგია აღწევს ამ ბიზნეს სფეროებში და ამერიკაში თუ დავინახავთ, მაგალითად დროშები გამოფინეს ნიუ-იორკში თუ ზუსტად მახსოვს და ასე შემდეგ, ხო? ფეცახში რა ხდებოდა? ხო, ხო და აი ამისი მიბაძვა არის. ეხლა ის კი ხდება რომ ეს ხალხოსნური არ არის და ეგრევე მეორე დღესვე მოაშტობს ხოლმე. გავიხსენოთ ამავე ჭონიამ ბანერი რო გამოფინესო, თურმე 300,000 ბავშვი შიმშილოსო მაგდონალდსი. ხო. ხო, მაგდონალდსი რომ ამას გამოფეს მარკეტინგულადაც რამდენად სწორია ეგ ცოტა საკითხავია, მაგრამ არა, გაყიდვებს არ არის პრობლემა. ხო, მაგრამ ნუ ზოგადად რა, ნუ ეს არის რა ერთგვარი თვითდამკვიდრების ერთგვარი ხაზია. რო ანუ რაც რაღაც ტუსოვკაში, ასე ვთქვათ, ლიბერალურ ტუსოვკაში მოსულა, მეც უნდა დავეკვემდება რომ მე მაინტერესებს რა, როგორც ამერიკაშია, ხო, უნდა ამერიკა. ამერიკაში აი მართლმადებელ მშობელთა კავშირის გასვი ორგანიზაცია ყველა მაგდონალდსთან დააყენებდა აქტივისტებს. გაკეთდა ბროშურებს რომ აქ თქვენ შულს მამათმავლობით მამათმავლობას ასწავლიან, აი ესეთ პროვოკაციული შედარებით ხდება. აქაც გააკეთეს ზუგდიდში იყო. გავიგე, მაგრამ აი მე ნახოთ გაყიდვები დაეცემა თუ არა რა. ანუ მაგით ეთამაშება ხალხს? თუ რა არის, ვერ გავიგე. ნუ ეხლა რა შეჭirdება ადამიანს, რომელსაც არ უნდა ქონდეს პრეტენზია არანაირი ვთქვათ პრადვინუტობაზე, ანუ არ ჭirdება. ასაკშია უკვე ფულიშო და ფულიშოდაც განაგზავს აი ეს მაიმუნობა. დაპირისპირება მაგალითად ეკლესიასთან.
რომელიც მერწმუნე საქართველოს ჯერჯერობით გაცილებით უფრო ძლიერი ინსტიტუცია ვიდრე ლიბერალური საზოგადოება. Ჩაო, მე ა და მაკდონალდში რამდენი მორწმუნე დადის და რამდენი ლიბერალი რო შეარდა რო მე გონი ხო, მაგრამ ეკლესიას მე არ მახსენდება გადაადგას სიცნაბიჯი რომ დაე ვთქვათ დაეზიანებიოს მაკდონალდსი, ანუ ის რომ ან იცის რომ მაქსიმუმ შემოიფარგლოს რაღაცა თავისი განცხადება. ანუ შალო აქ მეორე მომენტია რა, რომ აიო ჩვენ რო ავიღოთ აი ვაფშე გლობალურ ეკონომიკა რო ავიღოთ, არის ასეთ რაღაცა რომ ყველა დიდ ეკონომიკურ ცენტრებს ასევე აქვს თავისი კულტურული ცენტრის მნიშვნელობა და ჩვენ არის ან პერიფერიულ ქვეყნებს გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა რა, რომ ჩვენამდე ინფორმაცია რო აღწევს, ანუ ეს ინფორმაცია აღწევს რამოდენიმე ხელის მერე და ამიტომაც ჩვენ ამ ყველაფერს ხებულობთ ისე, რომ ეს არის სასაცილო არის ხოლმე, მაგიჯდება. ანუ მე რას გულისხმობ რა, რომ ანუ მაგალითად ჩვენ ნახეთ ეს ინფორმაცია, ხო, აი ხა ნუკრი მილაპარაკა ამაზე, რატო შეიძლება, რატო არ შეიძლება და თემურ ჭონია და მისი ქალიშვილი გამოვიდა და იმაზე კი არ თქვეს, რომ აი საჭირო არა, გოიმები ხართო. მარტივად. ანუ პრობლემა ეგ არის. ჩვენ ვერ ხვდები. ხო, ანუ მე რას ვხვდები, იცი რომ ანუ თავისი თავი რაც არის დააპროექცირეს ხუზე რა. ანუ მაგას თავი დავალებოთ რა. ანუ აქ ბატაშორი. ხო, ანუ აქ ლაპარაკი რაზეა, იცი რომ ადამიანებს არც კი უცდიათ არგუმენტაციის შემოტანა რა. იმიტომ რომ აი ხა მაგალითად რა, რომ ამათ რომ მოეჩვენოთ, რომ უცხოეთში რაღაცა გიჟური აზრი არის, რომელიც მათი აზრით არის cool, ესენი ამაზე ყოველგვარი დაფიქრების გარეშე საქართველოში გაატარებენ და ეს არის ყველაზე კომიკური. იმიტომ რომ ანუ მე რას გულისხმობ, ის ახლა ნებისმიერი აზრი შეიძლება წარმოთქვა, ნებისმიერი პოზიცია შეიძლება წარმოთქვა და ამ პოზიციას ჭირდება მე დადასტურება რა, რომ აი მაგალითად რა, რომ რავი ხა პატარა ბავშვს რას აძლევს მაგალითად მე ხა ელტონ ჯონის სექსუალური ორიენტაცია, თლად მომდა ვერ ხვდები. და მე ამისთვის ჭირდება რომ მე ამიხსნან თუ შეიძლება. ან ეს ცუდი ან ეს კარგი. ხო, ხო, იმიტომ ხო უგენდო მე არ ვიცი რა ხა. მაგრამ გააკეჭვი. ხო, მე მაგეჭვი. ხო, მე მაგეთ როგორც ლიბერალს მაინც მაქვს ეჭვი, რომ აი დიდად ვერ ხვდები რაში შეიძლება დაჭინდეს ეს პატარა ბავშვი. აქ მეორე მომენტია რომ ანუ რომ აი ხა თემურ ჭონია დელეცი არც თუ დიდად ინტელექტუალო ბიზნესმენი დაუძახოთ. ხო, ამშველობა არცო დიდად ინტელექტუალო ცნობილი და მისი ქალიშვილი რომელიც ვიცი იმით რომ ყოფილი ცხოვრება უნდა იყოს ძალიან სვეცკი რომ მეუბნებიანო გოიმები ხართო, რატო ვარ გოიმი? ეგებ შენ ხარ გოიმი რა. აქ ამაშია პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ღებულობთ ინფორმაციას რომელიც აბსოლუტურად არის რაღაცა 3-4 ასე ვთქვათ არქის შედეგად ჩვენ ღებულობთ ისეთ რამეს რაც აი რავი რატო გავაგზავნოთ აი ამ ნაწილზე საუბარი, რატომ არის ნუორიშები და ნუორიშები ახალი ტიპები, ახალგამდრებულები იქნებოდა, ახალი ტიპები. ნოვირუსის ეძახოთ. ნოვირუსი ან ნეოფიტები, ანუ რაღაცა ლიბერალურ რელიგიას რო ეხლა ეზიარენ, უფრო გაცილებით, უფრო აგრესიულები. რატო რითი იზიდავენ? აი როგორ შეუძლია ადამიანს რომ მთელი ცხოვრება საბჭოთა ბიზნესში იყო, მერე ჯიგრულ ქართულ ბიზნესში აღება მიცემობა იცის და ყველაფერი, აი ეს მისთვის არის როგორც მოლიერს აქ მიშინინ ვადვარიანსტვე. ანუ ფული დააგროვა და ეხა პრესტიჟის ნიშანი არის რომ არის ლიბერალი, ეს არის ერთ მოსკოპოლი, ანუ არ ვიტყვი რომელ ბიზნესმენზე ალაპარაკი, მაგრამ ყველა მიხვდებით ახლა ვარ მოყვება. ის არის რა, თან პოლიტიკაში არის და ერთხელ ახსოვს უყურებ გადაცემას და ნახსენებია რომ ანუ ამ ბიზნესმენმა ანუ რაღაც 50 წელიწადში გადაწყვიტა რომ ის რაღაც ესწავლა უნივერსიტეტში, რომელიღაც მათ ქონდა უნდა ჩავიდა სასწაულ თანხა გადაიხადა და შემდეგ იყო ასეთი ინფორმაცია რომ ამ ბიზნესმენმა ჩამოიყვანა ჯგუფელები საქართველოს დასათვალიერებლად და ნუ ესეთი სიუჟეტია რომ ნუ აი თავლაში არიან და ეს ბიზნესმენები არიან ჩაცმულები და ჩაცმულები არიან აი ინგლისელი ლორდების სტილში რა. ხო, ამ ყველაფერს რო ვუყურებ რა, მეცინება. რა თქმა უნდა. ანუ იმიტომ რომ ანუ მე რას გულისხმობ, იცი რომ ანუ რა თქმა უნდა, მდიდარი ადამიანს აქვს თავისი ახიერებები, თავისი ყველაფერი და მას აქვს რაღაცა მაღალი, მაგრამ როდესაც ეს ადამიანი ჩამოყავს ჯგუფელები და ამ ჯგუფელებს აჩვენებს თვითონ რაღაც ინგლისელი ლაპარაკი, თუ ნახა მე ლაპარაკი არ უნდა. თვითონ რაღაც ინგლისელი დენდია. არ არის რა. და სასაცილო, ანუ ჩემთვის და არა ავთენტურია რა. მაგაში და მე უყურე რა დურაკი არის ეს ყველა. კაი ბიჭო, ბაზარი არ არის იყოს სიგარეტაც იაროს და კაბოის გულის დაიხოს, მაგრამ მე ტიპს უნდა პოლიტიკაში და ხალხის გულის მოგება. ზუსტად სად გამოდიხარ ბიჭო? მაშინ იყავი ესე ცოტა გიჟი და ექსტრავაგანტული და მაშინ
სხვადასხვა უნდა ითქვას რომ აქ რაღაცა ნიშნები კოგნიტიური ფსიქოლოგიის კოგნიტიური ომების რა შეენიშნება. პირველი რა არის კოგნიტიური ომების? ო კოგნიტიური ფსიქოლოგია რა საკეთებს? მოკლე მეხსიერება, მოკლე მეხსიერების განვითარება. ანუ რაზე აკეთებს აქცენტს უკვე საზოგადოებაშიც რა? რომ აქს აკეთებენ მოკლე მეხსიერებაზე, შენ აღარ უნდა გახსოვდეს წონია წარსული. ხო. არა მარტო წონია წარსული, უფრო ფართო რო ზოგადად წარსული. ზოგადად წარსული და არა მარტო წონიაზე, არამედ ყველაზე. ყველაფერზე და ყველა. ეხა დაიწყო ისტორია. ხო. ეს არის მოკლე დროის ფსიქოლოგია აბსოლუტურად. ეგ როდის იყო, იცი? სოციალურ კიბეში არ უნდა შემოვიდეს წარმომავლობის ელემენტი. ანუ ეს არისტოკრატიის ძინავდა გმართული იყო და ხოლმე ნიჭების მიხედვით განსაზღვრა, მაგრამ ეს ატროფირდა, კაც როგორ აქ გუში ეს იყავდა დღეს ესე რანაირად. მოკლედ არისტოტელეს აქ ეგეთი სქემა, როდესაც მთავრობები ესე იცვლება და არის ესეთი მომენტი ხოლმე, მესამე ოლიგარქიის შემდეგ იწყება არისტოკრატია. არისტოკრატია რას ფლობს პირველი სიმბოლურ კაპიტალს რა? კი. ეხლა ამ ადამიანებმა ფული შოვეს, ეხლა უნდათ რომ შექმნან ეგ სიმბოლური კაპიტალი. პრესტიჟის ნიშანი რატომ არის? LGBT თემისადმი ესოდენ დიდი რომ მეტროპოლიაშია ეგრე და იმიტომ. ეგ არის მარტო, ხო? კი, ეგ არის. აბა ბაიდენს როცა სხვა რიტორიკა ქონდეს და ამერიკის რიტორიკა. ხოხებით ივლიდენ კაცო რა. მიუხედავად იმისა, რომ მასობრივად საქართველოს ხალხი მის ამ შემთხვევაში მუშტარში ეს იწევს უკმაყოფილებას. მას წარმოგვიდგენია არის შემდეგი, რომ ეს ხალხი ბრბოა. ხო და ხო ამოიღო მე. არა მარტო ბრბოა. არა მარტო ბრბოა. მას წარმოგვიდგენიაში ეს ხალხი აწერიცა ისეთივე იქნება როგორც თვითონ არის. ისინი უსწრებენ ხალხს განვითარებით და ბუნებრივია ხა ის მაგას. ჯერ გოიმები ხართ და. ხო, ჯერ გოიმები ხართ. ხო განათლდებით. კი, ეს არის მათი აზროვნების სქემა. ეს ძალიან ისეთია, რომ შენ ახლა პროგრესის ესე იგი პროგრესი მანდე აქეთ არის, ანუ ის ამბობს პროგრესის იდეოლოგია რა, თანამედროვე პროგრესის იდეოლოგია რას გეუბნება შენ რა, რომ შენ და გაუსწრო საზოგადოებას, საზოგადოება მოხდება შეიძლება იმ მომენტში შენ აღმოჩნდეთ სტუდენტ ტიპი ეს ხალხისთვის, მაგრამ 10 წლის შემდეგ, 20 წლის შემდეგ შენ ისტორიას დარჩე. ფათაშორის კი ჩერგოლეშვილის უამაზე ამბობს რა. კი, ამიტომ არის რომ ესენი ელოდებიან რომ აი რა თაობები წავნ ახალი თაობები მოვლენ, გაუგებენ მას. ეს არის მაგას ქვია პროგრესის წესები თამაში. არავინ არ უნდა შემოგთავაზოს ეს. იმიტომ რომ როგორც კი ამას გთავაზობენ, შენ უკვე შენ თამაში კი აღარ თამაშობ, თამაშობ იმათ თამაში რა, შენ ხდები ინსტრუმენტი. ინსტრუმენტი. ხო, აი სასაცილოდ გამოიღერვა ხანდახან. აი ესეთი ადამიანი, რომელიც ასაკოვანია და აწვია კლუბურად, როგორც გამის კლუბში, როგორც დადიან საცეკვაო კლუბში, როგორც დადიან ხოლმე. ისე მე მინახავს ეს ჩარჩენილი ტიპები ეგეთი. ვაფშე არანაირი ფორმა და შინაარსი ერთმანეთს არ ემთხვევა. უბრალოდ ეს ადამიანი გარდა ამისა არის კიდე თომას მანის კომპლექსიც, კაცო, ეგრე არ არის. არის აი იმ სიკვდილი ვენეციაშიც, აი რა ქვია იმას წერალი რო იყო. ხო. ნაპირზე გვადგას ყველას ახლა მაგ ნოველის გმირი, რომელიც ყდება ბოლოს და რომელსაც შეუყარდება ტაძიო. ხ და გვაფატარებს. მოკლედ იმის კომპლექსიც არის, რომ თავს იახალგაზრდავს, რომ აი მე სულ მე კი არ ჩამორჩი დროს, დრო რომ მიდის მეც ვეწევი და ეგრე არ არის და მეც აი ხედავ როგორ ლიბერალური ვარ, როგორ დორიენ გრეის პორტრეტის თემაში. ჩვენ ქართულ პოლიტიკაში ერთი პოლიტიკოსი ყავს, რომელიც აბსოლუტურად ეგეთია. ვინა? ზურა ჯაფარიძე. ხო, ზურა რომელიც არის ძალიან ანუ მე გასკვნით, იცი რომ აი ხალ, ანუ მოდეს პოტრაკის მიშოვიდან დავიწყოთ. ანუ მე გასკვნით, რომ ანუ მე აბსოლუტურად ხაზარაძე იმისთვის რომ მოდურიყო, საჯდომს მიუშვეს ვინმე? არა. ანუ არ არის საკმარისად ძლიერი რა, მაგსაკითხი. ხო, სანამ ჩონია გააკეთებს ამას, ბატონი თემა. არა, მე გააკეთებს. როგორ კაცო? ჩონია ეგრევე ზადნოს, ივას არა. ზურა ჯაფარიძე, ანუ რატო არის ცენტრის ადამიანი, იცი რომ ანუ მე მაგალითად მაქვს ასეთი არის, ჩვეულ მაქვს ძალიან არ მიყვარს არაავთენტური რაღაცეები რა, რომ მე მაგალითად ადამიანი რომელსაც რაღაც ინტერესულ რაღაცეებს მაინტერესებს, ჩვეულებურ საუბარში არც თუ ის საკმაოდ ხშირად ვიყენებ უცენზურო ლექსიკასაც. და ეს არის ჩვენ ბუნებრივია, ყველასთვის ბუნებრივია. ხო, ვინც მიჩნობს იცი, მაგრამ არის ხალხი რომელიც არ იყენებენ რა. მეგობრებო, ეს საინტერესო დისკუსია, მაგრამ რეკლამას ნახავთ და გავაგრძელებთ.